ეს არის ლიფტი. ეს არის ლიფტი. ხუთი სართული. იქით სამი კაცი ცხოვრობს. არა, სამი კაცი კაცო, ორი კაცი, აქ კიბეებია. აქ კიბეებია. ორი კაცი ცხოვრობს აქეთ. აქეთაც ორი კაცი, აქაც კიბეები არის. აქაც კიბეები ყოფილა. Они все одинаковые. აქ შედიხარ სას მეჩვიდმეტე სართული. Да. Я говорю, они же все одинаковые, бывают и хорошие. У нас соседи против француза. Ну, такие бедненькие, ну, очень хорошие люди. Приятные такие. Старики. ეს ზალა, ესეთია ზალა. Брат с сестрой. Мы оба ეს არის ზალა. ეს ზალიდან გადიხარ ბალკონზე. ესეთი ბალკონია. ეს მაღლა. ის უკე იქნება ბალკონზე ალბათ, მამამ ითქვა. ეს მაღლა ესეთი კუნთია რა. რაღაცა სხვა ცხოვრობს. ვიღაცა მწვადებს ეწვავს, აი. აი ესეთი კუნთია მწვადების შეწვები რამეები. ეს. ნუ აი ესეთი ბალკონი და ესეთი ხედია აქედან. ეს არის მე-17 სახლი და სტაიანკას წერება მე-17. კი დააყენებ მანქანას, ეგ თემაა რა. აჰა, აქ შეწვა მწვადებს, შეგიძლია. მშობლების ოთახი რო არის, ხო? ხო, ხო. აი იქ იქიდან ხო? არის გარეთ. ეგ არა უშავს. ეგ შეგეძლო ხო შეწვა? ნახავ ხო, მე არ ვიცი. Такая приятная женщина. აჰა, აქეთკენ არის ვანა ტუალეტი. ვანა ტუალეტი, ეს სადაც მანქანები რაღაცეები. და აქეთ არის კიდე სარეცხის გასაფენის პუნქტი. აი რაღაც ხარახურებს დაყრის რა კაცი რა ეგ თემაა რა. აი ეგეთი ამბავია რა. აა ნახევარი იმ სახლის არის. აი ის ფანჯარა სხვა სახლი არის, ესა სხვა. ესე იგი ეს არის გაზის გამათბობელი და ეს ეს მერე ერთი ოთახი არის აქ, ჰა? აჰა. ეს იქნება ლექსოს ოთახი, ხო? პანჯარაც აქვს. ესეთი პანჯარა. ესე შეგიძლია გააღვეს. მოდი ნახე რა მოდი რა გაჩინა. ერთი წუთი ხო. აქეც ფანჯარა, აქ ბალკონი და ასე შემდეგ იქ ნახე. იქით ბალკონი. აბლა წვადების სუნი ამოდის. და ესე რა. ესე იკეტება ეს. წინამგე რა გაჩინა? ერთი წუთი დავამთავრო და მე. მე რა მე გადასაღების ჩვევები. აი ბავშვები ისე რა ისე? იმენა ყაყოს გაკეთებული. ეს არის ეს კიდე ერთი ოთახი კიდე. ესეთი ოთახი არის. ესეთი კარებით. კონდიციონერი ცენტრალური იქნება ალბათ. ესეც ესეთი საღები აქედან ხედები, აქედანაც ექთება. აქედანაც ჩანს. სტაიანკა არის ეს მთლიანი. ესე. ეგრე. ესეც ფანჯარა კიდე. ესე. ესაც იქით იხედება. სტაიანკის მხარეს და იქით. გზა იქ არის.. აჰა, ეს ალბათ ფარდის პუნქტი არის, ჰა. ესეთი თემა არის. ჰა, ეს შუქის ანთება, ვანა ტუალეტი. ესე რა. ეს არის რა წერია აქ? აჰა. აჰა, ეს უკვე თავშესაფარის ოთახი. ესე. თავშესაფარი. ეს შიშა იღება. ეს რა გატეხილია აქ, ჰა? როგორ არ არის, რას ქვია არა? რას ქვია არა? გაიწიე ერთი წუთი განახო თუ არ არის გატეხილი. აგე? გატეხილია. გაბზარული, გაიწიე ერთი წუთი. ეს არის მედი გაღაღე, სად არის მაგის ძალა კაც. გაიწიე ერთი წუთი. ტექნიკა. გაკეტილია. ტექნიკა მოტეკა. აა ხო. ტექნიკა ძალაზე როგორ დაიწყე. ეს არის რო ჩაერთვება აქ. შენი. აა ეს არის თავშესაფარი ოთახი. ეს ჩამოაწექი ხო ესე. ეს არის ეს ფანჯრები იქით არის. ესე ახლა ლისტ ახლა ლისტ. წაკეტა ესე. მოისაქმე რა. გაკეტე ესეც. რა მოხდა? არაფერი დავკეტეთ. მამამ ისე შემოაწერი გააკეთა. ხო, კიდე რომელი ოთახია? всё, მორჩა? წერი გააკეთა? ხო, კარგი, აბა ჰე წავედით. აბა ჰე.